ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ უყურებთ გადაცემას შეუზღუდავი სივრცე, რომელიც ჩვენს ეთერში თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ორგანიზებითა და ნედის მხარდაჭერით გადის. მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ თქვენ გეკნებათ შესაძლებლობა საკუთარი მოსაზრება დააფიქსიროთ Facebook-ის გვერდის მისამართზე, თავისუფალ ჟურნალისტთა სახლი ქართული ასოებითა და Skype-ის საშუალებით, პრესკაფე წერტილი ბათუმი ლათინური ასოებით. ფინაიდან სასწავლო წელი მოახლოვდა, ბუნებრივია გახდა ბევრი ან ბუნებრივია აქტუალური თემა გახდა სასწავლო პროცესებში შეტანილი ცვლილებები. სიახლეებზე სასაუბროთ დღეს ჩვენთან აჭარის განათლების მინისტრის მოადგილე ვლადიმერ გალობლიშვილი მოვიდა. მოგესალმებით ბატონო ვლადიმერ. გამარჯობა, მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა გითხოთ, რა ძირითადი სიახლეები გველოდება მოსწავლეებს ახალი სასწავლო წლიდან? ანუ განათლების სამინისტროს რა კონკრეტული ღონისძიებები აქვს დაგეგმილი, რომ აჭარაში განათლების ზონა გაიზარდოს? მოგესალმებით. ჩვენი კომპეტენციიდან გამომდინარე, ძირითადად აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო თავისი კომპეტენციის და თავისი მანდატის ფარგლებში ჩვენ შეგვიძლია განათლების მხარდაჭერა. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ არა ვართ ძირითადად, ასე ვთქვათ, პოლიტიკის განსაზღვრული ორგანო, თუმცა ჩვენ განსაზღვრული პოლიტიკის ფარგლებში ყველაფერს ვაკეთებთ, რომ მხარი დაუჭიროთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე განათლების მიღების უფლებას. ამ კუთხით ერთ-ერთი ჩვენი ძირითადი საქმიანობა ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება. ჩვენ ვახორციელებთ სხვადასხვა სახის ინფრასტრუქტურულ პროექტებს, მაგალითად წელს აჭარის ტერიტორიაზე დაახლოებით შენობების მშენებლობა რეაბილიტაციის პროგრამაში დაახლოებით დავხარჯავთ 5 მილიონამდე ლარს. ასევე ცალკე გვაქვს ჩვენ მაგალითად ბიბლიოთეკების პროგრამა, რომელიც დაახლოებით 2 წელია ხორციელდება, ვაახლებთ ბიბლიოთეკებს, გვაქვს ინვენტარის პროგრამა, გვაქვს პანსიონების პროგრამა, რომლის ფარგლებში ვაკეთებთ რეაბილიტაციას და ძირითადად ზრუნავთ ყველანაირად, რომ მოსწავლეებს ჰქონდეთ ნორმალურ პირობებში, ნორმალურ ადამიანურ პირობებში, ესე ვთქვათ, თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილ სკოლებში სწავლის უფლების განხორციელების, რეალიზების უფლება. სწორედ მაღალმთიან სოფლებში იყო ასეთი პრობლემა, როდესაც ჩვენ ვკითხეთ, რა აწუხებდათ მას? მათი მთავარი პრობლემა იყო ლაბორატორიებისა და ინფრასტრუქტურის არარსებობა. კონკრეტული სოფლების სკოლები ხარ იცით, რომელიც მომარაგდება ამით? დიახ, მომავალ წელს ჩვენ გვაქვს, როგორც წეგამ თქვი, მე ინვენტარის პროგრამა. ამ ინვენტარის პროგრამით პირველად ხდება ზოგადად, რომ ჩვენ შევისყიდით დაახლოებით 7-8 ლაბორატორიას. ზუსტად ვის გადაეცემა, ну ამ ეტაპზე ეს ცნობილი არ არის. ჩვენი რეაბილიტაცია, ჩვენი ესე ვთქვათ, ინვენტარი დახშურის პროგრამა მიდის შემდეგნაირად. იმ სკოლებს, რომლებსაც უკეთებთ ჩვენ შენობის რეაბილიტაციას, ან ვაშენებთ, იქ შესაბამისად შემდეგ შეგვაქვს ახალი ინვენტარი, რომ სკოლა იყოს სრულად რეაბილიტირებული. იმიტომ არ შეიძლება იყოს სკოლა ახალაშენებული, ახლად გარემონტებული და იქ ვედოს ძველი ინვენტარი. შესაბამისად მომავალ წელს ჩვენ გეგმავთ 7 ახლად რეაბილიტირებულ სკოლაში, რომელსაც წელს გაუკეთებთ რეაბილიტაციას, ან ავაშენებთ, ამ ლაბორატორიების შეტანა, რომელიც მე როგორც შემიძლია გითხრათ, ну ძალიან დიდი ხანია, ალბათ შეიძლება ვთქვათ, კომუნისტების მართველობის პერიოდის შემდეგ ახალი ლაბორატორია არ ყოფილა. ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ კომუნისტების დროიდან მოყოლებული არ ყოფილა ბიბლიოთეკების აღშურის პროგრამა, ამასაც ჩვენ ბოლო 2 წელია ვახორციელებთ და ამ კუთხით, ну ყველანაირად ვეცდებით, რომ შევქმნათ თანამედროვე, ასე ვთქვათ, პირობები მოსწავლეებს მაღალმთიანი აჭარის სკოლებში, რა თქმა უნდა. ეს პროცესები ხელს ხوار შეუშლის სასწავლო წლის პროცესის დაწყებას. გასაგებია. ჩვენ ძირითადად რეაბილიტაციებს გეგმავთ, რეაბილიტაცია მოგეხსენებათ, ეს არის ხანმოკლე რემონტის პერიოდი, ამას გეგმავთ იმ დროს, როდესაც არის სასკოლო არდადეგები, მაქსიმუმ, როცა სახელშეკრულება პირობების დარღვევა ხდება, ხდება დაახლოებით 2 კვირით სასკოლო პროცესს, სასწავლო პროცესის, ესე ვთქვათ, ხელშეშლა და ძირითადად, ну, სასწავლო პროცესს რეაბილიტაციის პროგრამები არ უშლის ხელს და შესაბამისად ჩვენ ახლა მაგალითად ვახორციელებთ ამ წუთას შემიძლია ჩიქუნეთის სკოლის რეაბილიტაციას, ну, დღე-დღეზე ეს დამთავრდება. შვახევის პანსიონში ახალი საძილე კორპუსი იქნება პრაქტიკულად, ახალი რეაბილიტირებული შევიტანთ ინვენტარს. ну, ზედა აჭვის სკოლას გავხსენეთ ახლა უახლოეს დღეებში. სალიბაურში ვასრულებთ ახალი ძალიან დიდი სკოლის მშენებლობას, ახლა ძალიან მალე. ასევე ახლა დავიწყეთ უკვე შვახევში ახალი პანსიონის მშენებლობა. წელს ავაშენეთ ფერიაში ახალი კორპუსი, ახალი სკოლა ავაშენეთ ზედა ღელეში, ეს არის ეგრეთ წოდებული ურეხის დასახლება. ну, ასევე ჩვენი სამინისტრო ახლა ეგ თვლად გადაცემის თემატიკა არის,
ვაკეთებთ სხვადასხვა კულტურული ობიექტების რეაბილიტაცია, საჭარის სიმღერის ცეკვის ანსამბლის რეაბილიტაცია მიდის ამ წუთას, ესეც წლის ბოლომდე დასრულდება. ეხლა გვაქვს დაახლოებით 16 მიმდინარე ობიექტი წელს, მაგალითად ჩვენ ასევე დავასრულეთ აჭყვის საჯარო სკოლის რეაბილიტაცია, ესე მეორე აჭყვაში ვაშენებთ. Ну, მე 16 სკოლის გამაგრება ქონდა, ესეც გავაკეთეთ. Ну, ძირითადად ჩვენი ძალისხმევა ამ კუთხით მაინც დაკავშირებული ამ რეაბილიტაციის პროგრამასთან დაკავშირებით. სასიამოვნოა. ჩვენ კითხვები მოაგროვეთ მშობლებიდან და მოსწავლეებიდანაც და ბუნებრივია პროტესტი გამოიწვია მშობლებში იმან, რომ წლევანდელი წლიდან თუ ბავშვი პირველ სექტემბერს, ანუ 15 სექტემბერს უკვე თავად არ არის 6 წლის ის ვერ შევა სკოლაში. თქვენ როგორ შეაფასებდით ამ პროცესს? რამდენად მისაღებია თქვენთვის? Ну, ман додуна ვის არის. აქ იყო ძირითადად 6 წელს, თქვა, თუნდა გახდეს 31 დეკემბრამდე. Თუ ესეთი არის ესეთი ფაქტები, მაგრამ აქ პრობლემა ძირითადად არის, მაგალითად ზოგი არის 5 იანვარს ხდება, ან 2 იანვარს ხდება 6 წელს და ამათ არ ქონდათ მონაწილეობის მიღება. Ну, სამწუხაროდ ეს 31 დეკემბერი ბრძანებით მინისტრმა განსაზღვრა და აი 31 დეკემბერს რო გადაახდება, ამას უკვე ვეღარ შველით. Ну, სამწუხაროდ გამოდის, რომ ესე ვთქვათ, რამოდენიმე დღის გამო იქ წელი იკარგება, თუმცა მაქსიმალური რაც შეიძლება და ყოფილიყო, ეს იყო ჩვენ დავთქვით, თათქმა რომ 31 დეკემბერს ვისაც უსულდა ვთქვათ 6 წელი, მას შეეძლო პირველ კლასში მიიღო მონაწილეობა. ამის შემდეგ პრინციპში თუ გადავიდო და უკვე იანვარში გამოდის, ის ამ წელს აღარ ხდება 6 წელს და ბუნებრივია ეხლა კანონთან გვექნებოდა პრობლემა, თო კანონში წერია, რომ სკოლაში ადამიანი ბავშვი უნდა წავიდეს 6 წლის ასაკში. გამოდის, რომ მიმდინარე წელს, როცა ბავშვი შევიდა და სკოლაში, ის 6 წელს არ იქნებოდა და ამიტომ კანონს არ უღებდა, თუმცა 31 დეკემბრამდე ჩვენ ეს დაშვებული გვაქვს და მოქმედებს ეს ნორმა. გასაგებია. თქვენი აზრით, რამდენად საჭიროა სკოლებში ფსიქოლოგის ყოფნა და აჭარის რამდენ სკოლაში არსებობს ფსიქოლოგის შტატი და თუ იგეგმება გაზრდა? როგორც ასეთი ჯერჯერობით ძირითადი საშტატო თანამდებობა სკოლებში არ არის ფსიქოლოგის, ეს უნდა იყოს მეგეთ ახმებით. ამ შემთხვევაში თუ იქნება, ეს არის ძირითადად თვითონ სკოლას თავისი რესურსებით თუ და შესაძლებლობა აიყვანს ამ ფსიქოლოგის შტატს, თუ არ აქვს სამწუხაროდ ვერ აიყვანს. თუმცა სკოლებში ბრუნდება, ესე ვთქვათ, სამედიცინო პერსონალი. ეხლა დღეს დასრულდა მასწავლებლების ამ სკოლის ექიმების შესარჩევი კონკურსი და ნუ ესენა, თქო, ფსიქოლოგი არ არის, თუმცა სკოლაში პირველადი სამედიცინო დახმარების გაწევის შესაძლებლობა გვექნება და ჩვენ ფიქრობთ, ალბათ კარგი იქნება, თუ იქნება ეს ფსიქოლოგი. ეს მაინც ჩვენი სამინისტროს მანდატს სცილდება, თუმცა თუ ეს იქნება, ჩვენ ამ პროცესს, რა თქმა უნდა, მხარს დავუჭერთ. რაც შეეხება ექიმებს, როგორც ვთქვი, ყველა სკოლაში არ განიწილებულა ის უნდა რა კრიტერიუმი? Ну, ძირითადად იცით, რომ ეს არის საქართველოს ტერიტორიაზე მაინც საპილოტე. შესაბამისად, განათლების სამინისტრომ შეარჩია სხვადასხვა რაიონულ ცენტრებში სხვადასხვა სკოლები. ძირითადად, ну, კრიტერიუმი არის სკოლის სიდიდე, მოსწავლეთა რაოდენობა, კონტინგენტი და აქედან გამდინარე შეირჩა აჭარაში, ну, რამოდენიმე ექიმი, თქვა 10-12 ზუსტად ეხლა ციფრი არ მახსოვს ამ წუთას. Ну, ეს გადანაწილდება ექიმების ძირითადად კომპლექტება, დღეს იყო კონკურსი და მე მგონი წარმატებით ჩატარდა, როგორც მე ვიცი. Да, ეს საპილოტე პროგრამა უჩვენებს რამდენად დაინერგება ეს სიახლე სკოლებში. ალბათ ეს ყველაფერი კარგად განხორციელდება, დადებითად დაინერგება და ეს იმას ნიშნავს, რომ მომავალ წელს უკვე დაიწყება ძირფესვიანად საქართველოს უმრავლესობა სკოლებში ამ სკოლის ექიმების შემოღება. სასიამოვნოა. რაც შეეხება ახალ წიგნებს, მაინტერესებს, მიიღებს თუ არა ყველა მოსწავლე ამ ახალ წიგნებს? Ну, როგორც იცით, საჯარო სკოლებში ვინც სწავლობს, ის ხალხი, რა თქმა უნდა, ის მოსწავლეები მიიღებენ. ასევე კერძო სკოლებში ვინც სოციალურად კერძო ამ შემთხვევაში გულისხმობ მაგალითად გიმნაზიაში სოციალურად დაუცველები მიიღებენ. Ну, ძირითადად შეგვიძლია თქვა, რომ მოსწავლეების უმრავლესობა ვინც არის, რა თქმა უნდა, ამ სკოლებს მიიღებს. ამ წიგნებს, რა თქმა უნდა, მოსწავლეების უმრავლესობას აჭარაში მიიღებს. დარიგდება მხოლოდ ახალი წიგნები თუ მაღალი ქულებით შეფასებული უკვე გამოყენებული წიგნები? არა, წიგნები დარიგდება, რა თქმა უნდა, ახალი, დარიგდება წიგნი მდგომარეობაში, რომ ის ვარგისი იქნება გამოსაყენებლად. დღეისთვის სკოლების რამდენი პროცენტია მომარაგებული ახალი წიგნებით? Ну, ეს პროცესი ახლა მიმდინარეობს და ყოველ შემთხვევაში, როცა სასწავლო წელი დაიწყება, ამის პრობლემა არ ექნება. ახლა შეტანები მიმდინარეობს, მე როგორც ის რესურს ცენტრები ამის ჩართული არიან და ამის ნელი პრობლემა ჯერჯერობით ტექნიკურად არ არის, რომ წიგნები შევიდეს სკოლაში და შემდეგ გადაეცეს მოსწავლეებს. გადავიდეთ შემდეგ თემაზე. კიდევ ერთი ჩვენთვის მოსწავლეებისთვის არც თუ ისე სასიამოვნო სიახლე, არდადეგების ვადის შემცირება. მაინტერესებს, რამ გამოიწვია ამ ცვლილების აუცილებლობა და როდის დაიწყება და დამთავრდება აწი სასწავლო წელი?
ეს ცვლილებაზე ვიცით რომ არის საუბარი უახლოეს პერიოდში უკვე ნორმატიულ აქტში დაფიქსირდება ეს ძირითადად ეხლა ეს მაინც გამოყენებ ალბათ მიზეზი არის ისა რომ თქვენ იცით რომ სხვადასხვა ზამთრის პერიოდში მაგ ხშირად არის სკოლების სხვადასხვა მიზეზით გაცდენები ასე შემდეგ და შესაბამისად ნუ ეს წინასწარო იყოს ამის პრევენცია მაგალითად გამოდის რომ ბოლო წლებია წინასწარ თუ შევხედავთ სიტუაციას ვიცით რომ რაღაც პერიოდის სკოლებში სასწავლო პროცესები ჩერდება და ძირითადად მაინც ეს ცვლილება გამოწვეულია იმით რომ ამ შეჩერებებმა დროებითმა სასწავლო პროცესზე არ იქონიოს უარყოფითი ზეგავლენა და დამოკიდებულება როდის დაიწყო ნუ ახლოს დღეებში ეს გამოცხადდება იმიტომ ეს არ არის ჩვენი სამინისტროს კომპეტენცია ამას ცენტრალური სამინისტრო ალბათ ახლოს დღეებში იტყვის ჩემთვის ყველაზე მეტად საგანგაშო თემას უნდა შევეხო. ეს არის ჰიგიენა სკოლაში, კერძოდ კვების ობიექტებში, ეგრეთ წოდებულ ბუფეტებში. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ წლის დასაწყისში რამოდენიმე ათეული სკოლის კვების ობიექტი შეამოწმა მთელი საქართველოს მასშტაბით და ზოგიერთ მათგანში იმდენად სავალალო მდგომარეობა აღმოაჩინა, რომ იძულებული გახდა რამოდენიმე სკოლის ეგრეთ წოდებული ბუფეტი დაეხურათ. მეც მქონია შემთხვევები, შევხვედრი ვარ, ასეთ მაგალითად ჩემ ფუნტუშაში მიპოვია ან ხანთმა ფუტკარიც კი. მაინტერესებს სხვა სკოლებში, ან ზოგადად აჭარის მასშტაბით, რა მდგომარეობა ამხრივ და რა ზომები. Ну, მართალია, აჭარის მასშტაბით ახლა ყოველ შემთხვევაში მე არ მაქვს კონკრეტული ინფორმაცია, სადმე ესეთი ანტისანიტარია რომ ყოფილიყო, ზუსტად მე არ მაქვს, მე არ გამორიცხავრე ეს იყოს. Ну, აქ პრევენცია ზოგადად არის, რომ თქვენ იცით, რომ ეს თვითონ სკოლა არ განკარგავს ამ ეგრეთ წოდებულ ბუფეტებს, ეს ხდება აუქციონის წესით. Ну იქ ჩვენი მოწოდება და რეკომენდაცია არის სკოლების მიმართ, რომ აუქციონის პირობებში მაქსიმალურად იყოს მოთხოვნილი, რომ აუცილებლად ეგრეთ წოდებული ბუფეტები უნდა იყოს ჰიგიენურად მაღალ დონეზე. თუ აღმოჩნდება, რომ ეს ასე არ არის, ამ შემთხვევაში შეუძლია სკოლის, თქვათ, ადმინისტრაციას განახორციელოს შესაბამისი ზომები და თუნდაც მივიდეს ხელშეკრულების შეწყვეტამდეც კი. აყურებელის გამო გვივიდა კითხვა, ამ დროისთვის რამდენ სკოლას ყავს დირექტორი და რამდენი სკოლაა ვაკანტური? არა, ამ დროისთვის, ესე თქვა, დირექტორი ყველა სკოლას ყავს, ზოგი არის მოვალეობის შემსრულებელი და ზოგი არის არჩეული დირექტორი. იცით, რომ ახლა რამოდენიმე დღის უკან გამოქვეყნდა უკვე დირექტორების კონკურსში გამარჯვებული ადამიანების სია. ჩვენ ახლა უკვე რამოდენიმე დღის წინ დავასრულეთ პროცესი, ერთ-ერთი კონკურსი, ერთ-ერთი პროცესი იყო, მაგრამ ეხლა იყო, უკვე უნდა შეგვერჩა ეს ადამიანები, ვისაც სამინისტრო წარუდგენდა კონკრეტული სკოლის სამეურვეო საბჭოებს და თქვათ ისინი მიიღებდნენ გადაწყვეტილებას ამათი არჩევის შესახებ. უკვე სკოლებს შეიძლება ითქვას, რომ უკვე უახლოეს დღეებში, რამოდენიმე დღის განმავლობაში სრულიად ყველა სკოლას წარედგინება ეს გამარჯვებული კანდიდატები და ამის შესახებ ზუსტი ინფორმაცია ჩვენ გვექნება ალბათ რამოდენიმე კვირაში, როდესაც შევხედავთ თუ რა გადაწყვეტილება მიიღოს სამეურვეო საბჭოებმა, ანუ რამდენი პროცენტი აირჩია დირექტორად ჩვენს მიერ წარდგენილი კანდიდატებისგან. ამის შემდეგ უკვე გვექნება ეს რეალური სურათი. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ დრო იწურება და თუ თქვენი აზრის გამოთქვაგნებავთ, აუცილებლად გამოხატეთ და დააფიქსირეთ ის Facebook-ის გვერდზე, თავისუფალ ჟურნალისტთა სახლი ქართული ასოებით და Skype-ის საშუალებით presscafe.g. კიდევ ერთი შეკითხვა გვაქვს, აჭარის განათლების სამინისტროს მთავარი ფუნქცია რას შეეხება? დიახ, აი მე როგორც წეგომ ძანეთ სამწუხაროდ ჩვენ პროფილური მრავალპროფილური სამინისტროა განათლება, კულტურა, სპორტი, განათლების მიმართულებით აჭარის კონსტიტუციიდან და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის სტატუსიდან გამომდინარე ჩვენი ფუნქცია არის განათლების მხარდაჭერა. ეს ნიშნავს როგორც ესე ვთქვათ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას, ასევე სხვადასხვა საგანმანათლებლო პროექტების განხორციელებას. ინფრასტრუქტურის გარდა ჩვენ ვახორციელებთ მაგალითად სტუდენტთა დაფინანსების პროგრამას, ამ პროგრამის ფარგლებში მაგალითად რამოდენიმე ასეული ათასი ლარით ვაფინანსებთ ჩვენ სტუდენტებს, ვინცა მაგალითად ობოლი ეს სოციალურად აუცილებელი მაღალმთიანი აჭარი მაღალმთიანეთიდან აქ თავარია რომ 6 წელი ისინი ცხოვრობდნენ აჭარაში თუ მათი აკადემიური მოსწრება არის 71% 2500 ლარის ჩათვლი ჩვენ მათ ვაფინანსებთ და ესენი არის ძალიან ბევრი ბოლო წლებში დაახლოებით ალბათ რამოდენიმე 1000 სტუდენტი იყოს დაფინანსებული აგრეთვე უცხოეთში სტაჟირების პროგრამა ჰქონდა ამას ვახორციელებდი და ძალიან ასეული სტუდენტი წავიდა უცხოეთში
ჩვენ ახლა წამოვიწყეთ საზღვარგარეთ სწავლის დაფინანსების, ესე ვთქვათ, პროგრამა, რამოდენიმე ახალგაზრდა უკვე ჩვენს მიერ დაფინანსებული პროექტით ისწავლის საზღვარგარეთ, ძალიან ისეთ პრესტიჟულ უნივერსიტეტებში. ჩვენ გვაქვს მაგალთიან აჭარაში, იცით, არის მაგალითად ინგლისურის პრობლემა მასწავლებლის, ჩვენ დოტაციურად ვაკეთებ და ვაგზავნით ინგლისურის მასწავლებლებს და იმ მასწავლებლებს ზოგადად, რაც იქ არის პრობლემატური, ამ პროგრამასაც ვახორციელებთ, ესე ვთქვათ, ხელს უწყობთ. იქ 400 ლარს ვადლებთ ჩვენ დამატებით, ბინის ხარჯებით უზრუნველყოფთ და ასე შემდეგ. ნუ ძირითადად ესე იგი ინფრასტრუქტურული პროექტების გარდა, ესე ვთქვათ, გვაკიდე დამატებით პროგრამები. ჩვენ გვაქვს კონკურსები და ოლიმპიადები, რომლითაც მოსწავლეებს ვადლებთ საშუალებას მონაწილეობა მიიღოს ამაში. და ძალიან ისეთი სერიოზული პროგრამები გვაქვს, უბრალოდ რო არ გვაქვს ახლა რომ ამაზე დეტალურად ყველაზე ჩვენ აქ ვისაუბროთ. რაც შეეხება მანდატურის ინსტიტუტს, რაიმე ცვლილებები ხო არ არის ამ მხრივ და თქვენი დამოკიდებულება როგორია მათ მიმართ? ნუ ჩვენ დამოკიდებულება პირველ რიგში რომ სკოლაში უნდა იყოს წესრიგი, ამაზე პასუხს აგებს სკოლის ადმინისტრაცია და ეს უკვე ესე ვთქვათ მეთოდური მშენებლობის საგანია, რა კუთხით მიიღწევა, ესე ვთქვათ, ერთი ვარიანტია რომ იყოს სკოლაში ფსიქოლოგი, მეორე ვარიანტია იყოს მანდატორი. ნუ ალბათ ჩვენ ფიქრობთ მაინც საუკეთესო ნაზავი უნდა გაკეთდეს და ეს უნდა დაინერგოს. თუმცა ალბათ თავის დროზე მანდატორმაც გარკვეული როლი თქვა სკოლებში ითამაშა, თუმცა მანდატორის ინსტიტუტს გარკვეული ნაკლოვანებები ჰქონდა და ნუ ამ პრაქტიკაში იჩინა თავი. ნუ ამის შესახებ აუცილებლად იქნება მიღებული გადაწყვეტილება და ასე ვთქვათ, სკოლა არ იქნება დატოვებული ასე ვთქვათ ყურადღების გარეშე ამ კუთხით. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. თქვენ უყურებდით შეუზღუდავ სივრცეს. ჩვენი სტუმარი კი იყო განათლების მინისტრის მოადგილე ვლადიმერ მგალობლიშვილი. დიდ მადლობას მოგახსენებთ მაყურებლებო აქტიურობისათვის.